ქართულად თუნდაც აზერბაიჯანულად კარგი იქნება თუ თქვენ ამის შესაძაწერა აუცილებლად უნდა გაიკეთოს დავწეროს ორიენტაცია პრიორიტეტი მიენიჭა დამსწრებირებში პირებს რომლებიც არიან დასაქმებული საჯარო სექტორში და ასევე ყველა მსურველს რომელთაც სურვილი გამოყოთქეს ამ ტრენინგზე დასწრების. ტრენინგზე დასწრება არის უფასო, შერჩეული იქნება პირველი 20 დარეგისტრირებული და ვფიქრობ, რომ ამ კამპანიამ ხელი შეუწყობს დისკრიმინაციის ფაქტების აღმოფხვრას და რა თქმა უნდა ცნობიერების ამაღლებას ამ მიმართულებით.